Прокуратурам გუშინ გაგამკურნალიძის მიმართ აკოტიგონიძის მსახიობი ხო პატიმრობა. თუმცა სასამართლოს მიერ გაგამკურნალიძის არც ერთი აკოტიგონიძება არ შეეფარდა. ვინაიდან მათი მოთხოვნა იყო დაუსაბუთებელი და უყანდო. ასევე უყანდო და დაუსაბუთებელია ის ბრალდება, რასაც სახელმწიფო ბრალდება ეთავება გაგამკურნალიძეს. ეს ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ გაგამკურნალიძეზე მოხდეს ზეწოლა, მე და მას თხოვენ, უკვე დიდი ხანია ყოფილი მაგალითად ამდობის პირებს დაადოს ხელი ჭალებში და მისცეს უჩვენებები. თუმცა გაგამკურნალიძე არაპირებს უჩვენებების მიცემას და აპირებს სამართლიან ბრძოლას და იმ რეალობის და იმ სინამდვილის საზოგადოებისთვის მიტანას, რაც სინამდვილეში მოხდა. გაგამკურნალიძე ხორციელდება ზეწოლა დღემდე და მუხარები პროკურატურის მხრიდან და გუშინ სასამართლომ ამ ყველაფრის გათვალისწინებით მას აკოტიგონიძება სახით არც ერთი აკოტიგონიძება შეუძლია. რა საკითხზე მოითხოვდა პროკურატურა აკოტიგონიძებას? ეგრეთ წოდებული ელდარ ქობალია წამების ფაქტზე, რომელიც გახმაურებული გააპიარა პროკურატურამ, თუმცა სინამდვილეში ამ ფაქტს არ ჰქონდა თორადი დასადგენია. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ რაღაც PR კამპანია დაიწყოს პროკურატურამ ისევ, რეაბილიტაცია მოახდინოს იმ ფარცხალაძის ეგრეთ წოდებული სამარცხინო ფაქტის შემდეგ და ასევე მეორე მოტივაცია ის, რომ გაგამკურნალიძე აიძულონ ყოფილი მაგალითად ამბობს, რომ დააგოს ხელი.